საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი ევროპარლამენტის პრეზიდენტს მარტინ შულცს შეხვდა. საუბრის დასრულების შემდეგ უსუფაშვილმა ჟურნალისტებთან აღნიშნა, რომ უახლოეს სამი წლის განმავლობაში ქართული პროდუქცია ევროპულ ბაზარზე გავა და ამის შესახებ პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებულია. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით, ევროპარლამენტს ეს გადაწყვეტილება იმ ახალ საკანონმდებლო ინიციატივებით არის განპირობებული, რომელიც საქართველოს პარლამენტმა დაამტკიცა, მათ შორის შრომის კოდექსი. პირველ ნახევარში ჰქონდა ძალიან საყურადღებო შეხვედრა ევროკომისართან სავაჭრო საკითხებში, რომელმაც ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეები გვამცნო. ჯერ დეტალებს ვერ გავახმაურებ, ვინაიდან მოლაპარაკება გრძელდება, მაგრამ ვილნიუსის სამიტის წინ სრულიად აშკარაა, რომ საქართველოს ექნება სერიოზული პროგრესი რამოდენიმე მიმართულებით.